Forbes კვირა სპონსორია მწვანე ქალაქი ლისზე. Ai salami de გამარჯობა საქმიანებს, ეს BMG TV-ა გატყობინებთ ამბავს, რომ დღეს კვირა დღეა და ცხადია BMG TV-ზე კვირის მთავარი ამბები ეკონომიკაზე და ბიზნესზე აქ შეჯამდება. Მე გიორგი ისაკაძე ვარ და ვქოქავთ საღამოს ცხრის ნახევრისთვის თქვენთვის Forbes კვირას. Რას ნიშნავს ამ სიცხეში ეკონომიკის გადახურება? Da, emucreba tu ara e sambavi, sakartvelos ekonomikas. Rastan gvaqs sakme, rotsa biznes sazogadoebashi shemovida ez mzdzeloba gagania zapkhulshi. Tema zainteresoa da amitom studiashi gveqoleba Lasha Kavtaradze, profesionali ekonomisti, romelis Galten Tagartis tsamqvani mklevarits ari. Erdrovulad da ideashi traditsiulad randomime biznes gagatsnobt. Akamde nakleba tsnobilebidan ukraineli investori Sergei Panchenkoa is sakartveloshi 2008 წლიდან არის და უმაგრესი საქმე დაქოქა. Panchenko Caviar House, ასე ქვია brands და უზარმაზა რაც უკვე ზუთხის შავი ხიზილალას მეურნეობას, რომელშიც Panchenkos ოჯახმა 10 მილიონი დოლარის ინვესტიცია განახორციელა. Sergei ქართული Forbes-ის ყდაზეა, მაგრამ ეს და ბევრი სხვა მიზეზი არ აღმოჩნდა საკმარისი ჩვენი რეპორტიორისთვის. Maria Madamia ეწვია ქართული შავი ხიზილალას შემოქმედებს, რომლებიც Admiralis და Pankaviaris ბრენდით არამხოლოდ საქართველოს, უკვე რეგიონის ქვეყნებშიც გზავნიან შავ ხიზილალას და მაინც. Რატომ არის შავი ხიზილალა გამორჩეული? Და რატომ არის საქართველო საუკეთესო ქვეყანა ინვესტორებისთვის? Sergei Panchenkos არაჩვეულებრივი ისტორია გელით დღევანდელ Forbes კვირაში. Maria Madamias, ბევრ საინტერესო სხვა ვიდეო ისტორიებსაც ნახავთ. Მომზადებული აქვს ივლისის Forbes-ის გამოცემის ვიდეო ანონსის ვერსია, ასევე მისი ნახელავია ჩვენი პარტნიორების კომპანია Gzanisi Villa Residences-ის სიახლეები. Კომპანია იზრდება და მუდმივად სიახლეები აქვს. Თავარია, ვინ გააზრებს ახლა ზრდაში Maria Madamia თუ Gzanisi Villa Residences-ი? Ჩვენი გუნდის კიდევ ერთი წევრი, მზარდი, მშრომელი და გონიერი Maria Mizoria სტუმრობდა რაჭას. Ცალკე ისტორია ამ მშვენიერი მეგრელი გოგოს სტუმრობა ულამაზეს რაჭაში, სადაც მგონი კინაღამ დაიტოვეს. Ხო და Maria Mizoria გაგვაცნობს სოფელ სადმელში მდებარე შატო დიოს და მის შემოქმედს დიონისე დვალს, რომელიც ჩვენი ჯგუფის გუნხურვალე და გულღია მასპინძელი აღმოჩნდა. Კიდევ ბევრი გვაქვს მოსაყოლი, რომელიც რჩება პრობლემად და გამოწვევად საქართველოს ეკონომიკისთვის. Მათ შორის არის პლანეტის და მსოფლიოს 20 ქვეყანა. Წამყვანი 20 ქვეყანა, სადაც მოსახლეობა ყველაზე სწრაფად მცირდება. Მათ შორის არის საქართველო და პროგნოზები არის უმძიმესი დემოგრაფიული. გაეროს მონაცემებით 2050 წლისთვის საქართველოს მოსახლეობა თითქმის 12%-ით შემცირდება. Რას ნიშნავს ეს ეკონომიკისთვის და რატომ არის პირდაპირი კავშირი დემოგრაფიას და ეკონომიკას შორის? Matvis visat ses dasčirdeba ta a interesebs dgevondeli Forbes kvirashi akhsenebs. Aseve ar aris siakhleebi samartal damtsavebisgan zapkhulis qolaze gakhmaurobul mqlelobaze sakartveloshi da mits dedakalakshi Tbilisi, Tbilisis shemogarenshi sadats dgisit da mzisit sasikpilot gaimetes biznesmeni Levan Kacharava. BMG miakvlia mtsiret, magram siakhleebs am temaze. Da ჩვენი ინფორმაციით მკვლელობის დამკვეთის და შესაძლოა შემსრულებლების კვალიც საქართველოს ფარგლებს ხდება. Ისევე როგორც სავარაუდო მიზეზი რის გამოც გაიმეტეს კაჭარავა, ასევე ჩვენთვის ცნობილია რა თემა და მოტივი უდებს საფუძვლად და რა მრავალწლიანი დავა უძღოდა ლევან კაჭარავას მკვლელობას წყნეთის გზაზე. ეს მხოლოდ ანონსია და მიუხედავად ამისა გავბედავ და გეტყვით რომ დღეს საღამოს ცხრის ნახევარზე გეცოდინებათ, ვინ ყიდულობს VTB Bank Georgia-ს ლიცენზიას და დარჩენილ პორტფელს შენობიანად. Ყველაფერი ქართველი ინვესტორის შესახებ, რომელიც მხოლოდ 3 წელიწადია, რაც გააქტიურდა ინვესტიციების მიმართულებით სამშობლოში. Მოკლედ, დაგველოდეთ და გამოკვევით BMG-ზე, ნახეთ ჩვენი სატელევიზიო არხი. Ის ნამდვილად ფერადი და სასარგებლოც არის. Დღეს გადაცემის დასრულებისთანავე ჩვენ შემოგთავაზებთ კიდევ ერთ გახმაურებულ ფილმს ქართულ ენაზე, რომელიც Financial Times-მა მოამზადა და ეს ფილმი ეხება უმსხვილეს შვეიცარიულ ბანკს
Credit Suisse. Hoda, ise moindomes akaurma kartvelebma, rom sadats Credit Suisse-ia, ik ukve Bidzina Ioanishvilis khseneba midis. Hoda am filmis sul versias mshobliur kartul enaze dges Forbes Query-s dasrulebis tanave nakhavt. Moklet, moimarjot qualaperi, rats gadmoscems arkhebs da super საინტერესო საქმიანი საღამო. Გელი, დანარჩენს მოგიყვებით საღამოს ცხრის ნახევარზე და აბა შეხვედრამდე. Ველი თქვენს შენიშვნებს და კომენტარებს აწ უკვე გადაცემასთან დაკავშირებით. Დროებით. Sponsoria Mtsoane Kalakhilisse.